ბრალი იგებება შაბათ-კვირისთვის და ტრეკიდან შევემოწმო. დაბაჭყო. ეს რა გეკვა? ეს. და მიცეგდანა? სანამ მოხსენ, უნდა გითხრა რომ ქალაქინა რომ ამავე და ჩანთან მე ამავიღე და ტრეკს დავიწყოთ მაგის მინდა რომ დასვის ხოლმე. რომელიც და იმათო ეს უკვე. ეხა ხო თან გავს. ეს შობა რა, მოდი აბა განახო ჩანთა შეიგიდე. აი, მე კანონსაც ნამდვილად ხო რა გაქვს? არა, ჩანთის გახსნას ვალდებულება არ მაქვს როგორც ვიცი. ვალდებულება გაქვს. პოლიციელი უნდა გადაგამოწმოს. კამერა მაქვს ჩართული, შეგიძლია მე თუ რამე უკანონობა დაინახე, შეგიძლია მე გაასაჩიო. და მე კანონსაც ნამდვილად ხო რა გიძლია? აი ეგ ეჭირო გავაკარს ყოველ გზას და ახლა რასაკეთებდი რა მიხდეთ რა თქმა უნდა ჩვენ გზა გამოდი ჩვენ საქმეს რასაკეთებდი ჩვენთვის საეჭვო იყო მოკითხეთ რა თქმა უნდა არა ანუ მე წინ რა აღიხსენო რომ ანუ გავაკარს გავაკეთე ავიგე ხალხი ნებისმიერ ხო შეიძლება შეორდნოს კი არ გაკეთე ნებისმიერ შეიძლება ჩარტოს გადაიღოს რაღაც და დავისთავო აქ რა კიდევს ხდება როგორ ნახე დინამიკაში შეგვაცხადა დიაგნოზი და მეც ხოლმე მეც მის მიზანი ანალიზი და მეც მის შესაძლებელი ტრანსფორმაციის განხორციელება.
ჩავთვალე რომ ჩემი მეხო ხოლესის უძებესი განა თუ მექნება და თან დაგი. ჩემში ახლა არგისის ნიუისი ბრანდები დერე. რომელიც გახარჯი ნიუისი მითხარი 2018 წლიდან 2018 წელს დაამთავრა. და ხოლმე. ორეთ მაგისმენი შეიცვალა კანონი. ადრე იყო რომ პიროვნება შეიძლება ჩანთი გადატანა, ეხლა კანონი შეიცვალა და იგრძალება ჩანთი გადატანა. არა, მე შესულია ზალაში დაახლოებით პარლამენტის გასაგებად ეს ერთობოდა ბარსეტკას და მარკენოსოდამ ადგილებს. ანუ ჩანთაში მე ბოლოში მარკენოსოდამ არანაირ დაავადებას. და მე კიდე ზოგადად ეს კანონი შეიცვალა, კანონის მიხედვით ჩანთაში ზრუნვით დანა უკლავო გამოიღო და მიიღო წარმოებაში. აქედან გამომდინარე ეხლა თქვენი მოსაზრება მიღებულია, მაგრამ ჩანთაში წარდეთ, ანუ ჯიბეზე გეკიდა ჯერა თქვენი. დავიგე ასეც. სამომავლოდ ჩვენ რომ მივიღოთ რეაგირება როგორც სამართალდამცავ ორგანო. მაგრამ თქვენ თუ გიყვით ჩვენ არასწორად ვიჯეთ რაღაცა გადაწყვეტილებას ან არასწორად გადაწყვეტილებას არა მე როდ ვიყვით ანუ ხოლმე მიზანი არის მიზანი რომ ახვდეთ საშუალო და ანუ საშუალოი ვიღოთ და გამოიყენო რაღაც მიზანი და იმათი დაიძაროს უბრალოდ და მე რა ხარ შეიძლება კიდე ხი მოვიდა რომ არ მიეკუთება ცივრაფთა კატეგორიას. არ მიეკუთება ფაქტია. რა ვიცი, სხვა და სხვა სიტუაციები არის გასავლელი. ამოწმებენ წვეს, ამოწმებენ რამდენად არის ბასი. ანუ მაგაზია გადავაბეთ, მაგაზია ტრელია. ჩვენ ახლა როგორც ავარაუდო ცივი არა და ისე ამოვიდა. შესაბამისად, ჩემ გომერი აგირებისთვის მე უკვე დავალებულა იქნება. სამწუხაროდ ახლა მომენტში ამ ხედულობაში იმას ვერ მივიღებთ, რომ თქვენ თქვენთან იმის გამო ეს ცივი არ არის, რომ მაგალითად ავი დაგეთო. აუნდები გიგალოთ რომ ცივერაღით გადაადგილეთ. ესეა კანონია ესე. ეხლა უნდა მივიღოთ შეგულობაში და უნდა დაგველოთ. ზანუცნაურია. ეხლა ვარ ლისის უკან. მივიდა დაბაწყურში. ასეთ ერთასთან შეხებაც არ მაქვს საერთო წელიცა. თითქმის ყოველ შემთხვევაში, როგორც მე ვიცი, უნდა გავდეს და ალის ტრეკი და ანუ საიდან მოვიდნენ რაც ვიცი, გამოჩერეს, და გაჩერებული ვიყავ მოვიდნენ გამჩრკას ტრენად. ამომიღეს ჯიბიდან დანა, რომელიც ნებაში ვარ და მილიონად შეიძლება დაგჭირდეს და ეხლა როგორც მე ხვდები, დამეწერან ჯარი, მაგრამ აბსურდია, უცებად დავასაც შევრებ და რამდენი ვიყავი ამ საფეთ აუცილებლად. ანუ აი აბსურდი არის ეხლა ამ შემთხვევაში. აი აქ დანის იბეზე კონის გამოთამაშია საუცხელებისთვის არ მომდა ამოსული და შეთავაზე ყველაფერი მენახებინა სტრეკი და ყველაფერი სადმინდი 200 მეტრ და ეს ყველაფერი და მიწერენ ჯარიმას აბსურდია აბსოლუტურად. აი ახლა დავაოდებ დიდი იმედი მაქვს რომ შეიძლება რაღაც მიხსენ რომ დავალეს ყველაფერი და დაიგინო, მაგრამ ალბათ ამ ჯარიმებენ არ გადავიხდი ასნია. შევიდან სარჩელს და მივყვები ყველა ინსტანციას, სანამ ვინმე ცოტა აზრ მოსული თუ რაღაც არ შეხედავს ამ საქმეს. სრული შესულელი. დანა, ანუ რავი, კასტეტი და დრინი რომ ენდოს, ეს საცნობი იყო გამოსული ხომ არა? სახლში ხო გაქვთ? ორს ხო ჭრით დანით რავი. ისე გიჟია.